ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ გარკვეული ახალი გარემოებები გამოვლენილიყო საქმესთან მიმართებით. კერძოდ ორი პირი იძლევა განსხვავებულ ჩვენებას, ვიდრე ისინი იძლეოდნენ ოფიციალური გამოძიების დროს, რაც არსებითად ცვლის გამოძიების ოფიციალურ ვერსიას და იმ მიმდინარეობას საქმის და იმ წყებას საქმის რა ფორმითაც და როგორც იყო ის წარმოდგენილი აქამდე საზოგადოებისთვის. ბუბა ფუთურიძე, რომელიც გადაურჩა ამ შემთხვევაში ლიკვიდაციას, მან დაცვის მხარეს განაცხადა, რომ მის მიერ გამოძიებაში მიცემული ჩვენება რეალურად იყო ზეწოლის შედეგად მიღებული. მან დაადასტურა ის ფაქტი, რომ არანაირ გასროლას მათი მხრიდან ადგილი არ ჰქონია და უარყო ყოველივე ეს. უფრო მეტიც, მან უარყო როგორც ყაჩაღობასთან დაკავშირებული მოსაზრება ოფიციალური ვერსიის მხრიდან, ასევე იარაღის ქონის ფაქტებიც. და ეს ახსნა იმით, რომ მას რეალურად გარკვეული ფსიქოლოგიური იძულების მსხვერპლი გახდა. დღეს მდგომარეობით იგი მზად არის, რომ გამოძიებას მისცეს ობიექტური ჩვენება ამ საკითხთან დაკავშირებით და სწორედ ეს გახდა საფუძველი იმისა, რომ ჩვენ შეგვაქვს გამოძიებაში და ვითხოვთ საქმის წარმოების დაწყებას გამოძიების კუთხით. გვარებზე, რომელზეც საუბრობთ, ყველა გვარზე არის თვითმხილველი, რომლებიც ამტკიცებენ, რომ ვინ დაგეგმა ეს ეგრეთ წოდებული სპეცოპერაცია, მე ვიტყოდი გაზრახულობა, 5 დღის წინ იყვნენ კორტევზე, დაგეგმეს, ეს იყო ჩასაფრება, გადაკეტილი იყო იქაურობა და ეს დაგეგმა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის თვითმხილველი, რომელიც იძახის და ამტკიცებს, არა ერთი, რამდენიმე და ეს ყველა ვიხილეთო, თვითონ ლევან გვაზავაც იმ პერიოდში იქ იყო, გვაზავამ, ჭელიძემ, ეს შედიოდა სოდი და იმისი და ასევე კოდუას მოადგილე ჭელიძე, ასევე იყო ფირცხალავა, ცააძე აქ ჩართული, ქადაგიძე და თვითონ უშუალოდ მე ჯეჯერობით არ ამასო რომ მერაბიშვილი თავიდანვე მონაწილეობდა, მაგრამ გაყალბებაში რომ მონაწილეობდა, ამის თვითმხილველიც არსებობს, როგორ იჯდნენ გვაზავა და მოსვენების უფროსი კიდევ გვარს არ დავასახელებ ახლა და მერაბიშვილი და როგორ მსჯელობდნენ, როგორ გაეყალბებიან ეს საქმე. ასევე ადეიშვილმა არის თვითმხილველი, რომელსაც ადეიშვილმა 2 კვირის შემდეგ დახტია ეს შეთითხრილი საქმე და თავიდან დააწყებინა ამ საქმის შეთითხრა და მერე მოინახა ეგრეთ წოდებული დაზარალებული, როცა თვითონ ხიზანიშვილი გვეუბნებოდა, ყველა მიხილეთ ეს კადრები ინგა გრიგოლესთან რო იყო ჩართული, რა მტკიცებდა რა იმ ოჯახთან იყო ჩასაფრება, რომელიც თითქოს და რომელ ოჯახიც უნდა დაეყაჩაღებინათ, ხო? ამ დროს ჩვენ გვაქვს მტკიცებულებები და მასალები, როგორ წერენ ერთმანეთს, რომ გთხოვთ დაადგინოთ ეს ოჯახი და 2 მაისს ხო მოხდა ეს ტრაგედია და 6 ივნისამდე არ იცოდნენ, სად მიდიოდნენ ეს ბიჭები.